მუნიციპალური ტრანსპორტის მძღოლების გაფიცვა გრძელდება. დღეს მათი მოთხოვნების გაცნობის მიზნით ადგილზე ინტერფრაქციული ჯგუფის წევრები მივიდნენ. კომისიის წევრებმა მძღოლების პრეტენზიებთან ერთად ავტოტრანსპორტის ადმინისტრაციის არგუმენტებიც მოისმინეს. გაფიცულები ინტერფრაქციული ჯგუფის დასკვნას დღის ბოლომდე ელოდებიან. წინააღმდეგ შემთხვევაში მოშიმშილეთა რიცხვის გაზრდით იმუქრებიან. როგორც ცნობილია, ინტერფრაქციული ჯგუფის წევრები დღის მეორე ნახევარში ბათუმის საკრებულოში საკითხთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ შეიკრიბებიან. რაც შეეხება დედაქალაქიდან ჩამოსულ მძღოლებს, მათ ბათუმი უკვე დატოვეს, თუმცა იმ პირობით, რომ მათი კოლეგების მოთხოვნები დაკმაყოფილდება. წინააღმდეგ შემთხვევაში ბათუმის პარალელურად ავტობუსებით გადაადგილება 1 საათით დედაქალაქში შეწყდება. შეხვედრით კმაყოფილი ვართ, იმიტომ რომ ინტერფრაქციული ჯგუფის წევრებმა მოგვისმინეს, მე არც ველოდი, რომ უпроსორად ისინი არ ელოდნენ იმ საუბარს, რაც ჩვენი მძღოლებიდან იყო, იმ ფაქტებს, რაც მათ დაუდვეს წინ. თავარი პრეტენზია, რაც გრიანლორიას მიმართ არის ის, რომ ადამიანი და საქონელი ერთმანეთში უნდა გაანსხვაოს. ჩვენ საქონლები არ ვართ და ვერც ვერავინ ჩვენზე ვერ ჩვენ დედას შეეხება ვერავინ, ვერც დას, ვერც ძმას და ვერც ოჯახს. პრეტენზიები, რა თქმა უნდა, არის კონკრეტულად პირადი ღირსების შელახვასთან დაკავშირებით. ამბობენ სხვადასხვა ამბავი მოისმინეთ, რომელიც ფაქტურად პირად ღირსებას ეხება და პირადი ღირსების შელახვას ეხება. თუმცა გუშინ შეიკრიბა კომისია, იცით თქვენ, და რადგანაც არ ქონდა საშუალება სხვა კომისიის წევრებს, რომ ადგილზე გაცნობოდათ სიტუაციას, მოვედით და გავეცანეთ აი ამ სიტუაციას. ჩვენ მოусმინეთ გაფიცულ მძღოლებსაც, უსმენთ ადმინისტრაციის წარმომადგენლებსაც, კომისიის წევრები 5 საათზე შევიკრიბებით საკრებულოში და შევჯერდებით იმ რეკომენდაციაზე, რაც საკრებულოს უნდა მივაწოდოთ საბოლოოდ. მთავარი პრობლემა არის ურთიერთობის პრობლემა ადმინისტრაციასა და მძღოლებს შორის.